გამარჯობათ. ვიმყოფები მესტიაში 2026 წლის 31 მაისია. ახლა მე მინდა ვილაპარაკო რამოდენიმე დღის წინ გორიდან გავრცელებული იმ შემაშფოთებელ კადრებთან დაკავშირებით, სადაც ასახული არის პოლიციელების მიერ მოქალაქის მიმართ სასტიკი ფიზიკური ანგარიშწორება. მინდა ვილაპარაკო ზემოხსენებულ საკითხზე და ასევე აქედან გამომდინარე სხვადასხვა საკითხებზე, მაგრამ სანამ გადავიდოდე კონკრეტულად აღნიშნულ საკითხებზე, მოგიწოდებთ იმათ, ვისაც აქ ამ აკაუნტზე, ამ პლატფორმაზე ჩემი აქტიურობა საინტერესოდ და საზოგადოებისთვის სასარგებლოდ მიგაჩნიათ, რომ გამოიწეროთ, ანუ დააფოლოვოთ ეს აკაუნტი, დასვათ მოწონებები, ანუ ლაიქები და გააზიაროთ იმ მიზნით, რომ თქვენც და კიდევ უფრო მეტ ადამიანს, უფრო მეტი წვდომა რო გქონდეთ ამ აკაუნტზე არსებულ მასალაზე. როგორც მოგეხსენებათ, დიდი აღშფოთება გამოიწვია ქვეყანაში ზემოთ ნახსენებმა კადრებმა, სადაც ადგილი ჰქონდა სასტიკ ფიზიკურ ანგარიშწორებას მოქალაქის მიმართ პოლიციელების მხრიდან. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ეს ღიაცის ქვეშ, სადაც შედარებით მეტი ალბათობა არსებობდა, ალბათ იმისი, რომ ან ვიღაცას დაენახა, ან გადაეღო კადრები, როგორც ეს მოხდა და საიდანაც გავრცელდა შემდეგ. და მიუხედავად ამისა, მაინც რომ ასეთი რაღაცა გაბედეს. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ეს რომ ყოფილიყო სადღაც სარდაფში. ეს იქნებოდა პოლიციის განყოფილებაში, სასჯელახსოვრების დაწესებულებაში და ასე შემდეგ. იგივე ხალხი რომ ყოფილიყო. თქვენ წარმოიდგინეთ, როგორ გაუსწორდებოდნენ იმ მოქალაქეს, როდესაც უფრო დარწმუნებული იქნებოდნენ ჩაკეტილ სარდაფში, როდესაც უფრო დარწმუნებული იქნებოდნენ თავიანთ დაუსჯელობაში და დარწმუნებული იქნებოდნენ, რომ არ გახმაურდებოდა ეს საქმე. ანუ ეს კიდევ ერთხელ ზემოხსენებული კადრები კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ამ მიმართულებით ქვეყანაში საკმაოდ მძიმედ არის საქმე, ისევე როგორც ეს იყო მოქალაქეთა კავშირის ხელისუფლების პერიოდში, როდესაც პრეზიდენტი იყო ედუარდ შევარდნაძე. ისევე როგორც ეს იყო დიდი პრობლემა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების პერიოდში, როდესაც პრეზიდენტი იყო მიხეილ სააკაშვილი. ასევე დღეს, როდესაც ხელისუფლების სათავეში იმყოფება ოცნება. ამიტომ ჩემი აზრით გამოსავლის საუკეთესო საშუალება ამ მიმართულებაში, ამ ვითარებიდან გამოსავლის საუკეთესო საშუალება შეიძლება იყოს, რომ შეიქმნას სპეციალური სამსახური. რამე თუ აი პოლიტიკური ნება, როგორც ჩვენ ხედავთ, არც მოქალაქეთა კავშირის ხელისუფლების პერიოდში გამოჩნდა ხელისუფლებიდან რაიმე სერიოზული კეთილი ნება, რომელიც მაგალითად სერიოზულად შეებრძოლებოდა ძალოვანი სტრუქტურების მიერ ადამიანის უფლებების დარღვევის მიმართულებით არსებულ პრობლემებს, არც ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების პერიოდში და არც დღეს. ფაქტია. ამიტომ ჩემი აზრით, კარგი გამოსავალი იქნება სპეციალური სამსახური რო შეიქმნას საკანონმდებლო დონეზე. კანონმდებლობით. ჩემი აზრით უმჯობესი იქნებოდა უფრო მყარი და უფრო მაღალი ლეგიტიმაცია და უფრო მაღალი სტატუსი რო ჰქონდეს ორგანული კანონით რო შეიქმნას, რომ დარეგულირებული იყოს ორგანული კანონით ზემოხსენებული სამსახურის საქმიანობა, შეიქმნას სამსახური, რომელსაც ექნება უფლებამოსილება, რომელსაც ეყოლება აპარატი და შესაბამისი რაოდენობის თანამშრომლები და ექნება უფლებამოსილება, რომ დღეღამის ნებისმიერ მომენტში, კვირის ნებისმიერ დღეს, საქართველოს მასშტაბით ნებისმიერ მომენტში შევიდეს დაუბრკოლებლად ვიდეოკამერებით და შეამოწმოს ნებისმიერი პოლიციის განყოფილებები იქნება ეს წინასწარი დაკავების საკნები, თუ სასჯელახსოვრების დაწესებულებები, თუ წინასწარი პატიმრობის დაწესებულებები, ადმინისტრაციული პატიმრობის დაწესებულებები და ასე შემდეგ. ნებისმიერი ისეთი დაწესებულებები, სადაც იმყოფებიან დაკავებული, დაპატიმრებული თავისუფლება აღკვეთილი თუ ნებისმიერი ისეთი დაწესებულებაში, სადაც ისეთი ადამიანი იმყოფება, რომელსაც ამა თუ იმ ფორმით შეზღუდული ან აღკვეთილი აქვს თავისუფლება, ზემოხსენებულ სამსახურს ვიდეოკამერებით რო შეეძლოს შესვლა ნებისმიერ მომენტში. ხოლო ნებისმიერი დაბრკოლების შექმნა ასეთი სამსახურისათვის, თავისი უფლებამოსილების განხორციელებისათვის, სისხლის სამართალში პირდაპირ რო იყოს მითითებული მუხლი და ნებისმიერი დაბრკოლების შექმნა ისჯებოდეს
გადიოდეს განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის კატეგორიაში, ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ მაქსიმალური სასჯელი აღემატებოდეს 10 წელს, მაგალითად 7-დან 12 წლამდე. და რომელიც იმოძრავებს, რომელიც სამსახურის საქართველოს მასშტაბით ეს იქნება რაიონებში, ქალაქებში თუ სადაც იქნება შესაბამისი დაწესებულებები განთავსებული. ჩემი აზრით, ეს არის რეალური საშუალება, რომ ერთხელ და საბოლოოდ საქართველოში ეს პრობლემა აღმოიფხვრას. რამე თუ, როგორც ხედავთ, კვლავ ვიმეორებ, არც მოქალაქეთა კავშირის პერიოდში, არც ნაციონალური მოძრაობის პერიოდში, მმართველობის პერიოდში, არც ახლა ოცნების მმართველობის პერიოდში, ხედავთ, რომ ხელისუფლებების მხრიდან არ არის რაიმე სერიოზული სურვილები არ ჩანს, რომ აღმოიფხვრას მსგავსი უკანონოებები. და ჩემი აზრით, შესაბამისად ორგანულ კანონში უნდა იქნეს გაწერილი კონკრეტულად დეტალებში ის თუ როგორ უნდა დაკომპლექტდეს, ვინი უნდა იყოს უფროსი, როგორ უნდა დაკომპლექტდეს შესაბამისი სამსახური და ჩემი აზრით, დაკომპლექტების მექანიზმი უნდა იყოს ისეთი, რომ მინიმალური უნდა იყოს მმართველი პოლიტიკური გუნდის ჩართულობა, ეს რომელი მმართველი პოლიტიკური გუნდიც არ უნდა იყოს ხელისუფლების სათავეში და მაქსიმალურად უნდა იყოს დაკომპლექტების ისეთი მექანიზმი, სადაც მაქსიმალურად იქნება ჩართული ისეთი პოლიტიკური ძალები იქნება თუ და ასე შემდეგ, ჩემი აზრით ამაზე კონკრეტულ გეგმაზე უბრალოდ დეტალებში დაფიქრება არის საჭირო და კონკრეტული მექანიზმის მოძებნა და ასევე რომ ისეთი მექანიზმის გამონახვა, რომ ისეთნაირად იქნეს დაკომპლექტებული სამსახური, რომ მინიმუმამდე იყოს დაყვანილი მმართველი პოლიტიკური გუნდის ჩართულობა მის დაკომპლექტებაში და როგორც მინიმუმამდე იყოს მონოპოლისტური ჩართულობა მმართველი პოლიტიკური გუნდის მის დაკომპლექტებაში, რომელი პოლიტიკური გუნდიც არ უნდა იყოს საქართველოს სათავეში. ზოგადად მნიშვნელობა არ აქვს, ეს უნდა იყოს ორგანულ კანონში ჩაწერილი. და თუ რა სტატუსი ექნება იმ სამსახურს, ამაზეც ჩემი აზრით დაფიქრება საჭირო. სახელმწიფო სამსახური იქნება, თქვათ, არა სამთავრობო რაიმე სამსახურის ფორმით, თქვათ, შეიძლება ჩამოყალიბდეს და განსაკუთრებული უფლება მიენიჭოს კანონმდებლობით. თუ რა იქნება, ჩემი აზრით ამ მექანიზმზე ფიქრი საჭიროა, მაგრამ რაღაცა ამდაგვარი სამსახურის შექმნა ჩემი აზრით არის აუცილებელი. ასე რომ მე მოუწოდებ პოლიტიკური პარტიები იქნება თუ ზოგადად პოლიტიკურ ძალებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, ჟურნალისტებს და ასე შემდეგ, რომ დაფიქრებისკენ ამ მიმართულებით, რომ სერიოზულად გახდეს ეს საკითხი განხილვის საგანი საქართველოს მასშტაბით, რომ სერიოზულად წავიდეს მუშაობა, რომ მართლა შეიქმნას რაიმე ამდაგვარი, რომელიც როგორც მინიმუმამდე მაინც დაიყვანს მსგავს კანონდარღვევებს. აი რადგანაც როგორც ხედავთ, რომ მხოლოდ ხელისუფლებების ნდობა, რომ ისინი დაიცავენო ამ მიმართულებით ადამიანის უფლებებსო, ერთი ხელისუფლების, მეორე ხელისუფლების, მესამე ხელისუფლების პერიოდში აღმოჩნდა, რომ მხოლოდ ხელისუფლებებზე ნდობა ამ მიმართულებით რაიმე განსაკუთრებული სპეციალური სამსახურის, რაზეც მე ვილაპარაკე, შექმნის გარეშე არ შეიძლება. რადგანაც ხედავთ, რომ დრო მიდის, მაგრამ ამ მიმართულებით მაინც რაიმე სერიოზულ გაუმჯობესებას ადამიანის უფლების მიმართულებით მაინც ვერ ხედავთ. საერთოდ კანონმდებლობის არსი რა არის? კანონმდებლობის არსი არის, რომ კანონდარღვევისთვის კანონით დასჯა და ეს კანონით დასჯა არავითარ შემთხვევაში არ აძლევს უფლებას თანამდებობის პირს, ეს პოლიციელი იქნება თუ ვინ იქნება, თვით დასჯა მოუწყოს ვინმეს. მას აქვს უფლება მხოლოდ და მხოლოდ იმოქმედოს კანონის ფარგლებში და კანონქვემდებარე ნორმატიული აქტების ფარგლებში, თქვათ, პირის დაკავება იქნება ეს თუ სხვა ისა, ოღონდ თავისი უფლებამოსილების ფარგლებში და არა თვით დასჯის ფორმების გამოყენებით, თქვათ, თვითონ ის როგორც ჩათვლის, რომ თვითონ ის პოლიციელი იქნება თუ ვინ იქნება, მას არც კანონმდებლობით და არანაირად მას არ აქვს მინიჭებული უფლება, რომ იმის გარდა რისი უფლებების მას კანონით აქვს მინიჭებული, მან თვით დასჯან, თვით განსჯან, თვით ასე ვთქვათ, პიროვნების თვითონ ასე ვთქვათ, ლინჩის წესით გასამართლება თუ რაღაცა მოაწყოს. ეს ყველაფერი არის დაუშვებელი, როგორც საქართველოს კანონმდებლობით, ასევე ზოგადად საერთაშორისო სამართლის ნორმებით. აი ამ დეტალებზე მინდოდა მელაპარაკა. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, კარგად ბრძანდებოდეთ.